მადლობა ღმერთ. მტერი მოიშორე. ბავშვი სად მიყავს? თავად თან. ასე შობია, გზაში დაგვეყუდება. იჩქარე. გათენებამდე ყაბარდოში უნდა ვიყოთ. ასე ჯამბულად, ოჩა. კარგია. ოჩა ჯამბულად, ოჩა. სარმა ჯამბულად. ბელიგა უშვიბრიყო. ჩააგე ხანჯალი ჯამბულად. იბრაგიმი ხომ შენი ხმა არის, ხმაც კი მათრახიცებო. შენ კი გახსოვდეს, ჯამბულადი შენი ბატონია და მუდამ მისი მოხჭილება გმართებ. მოიცად? ზალიხან. რა ძმაო? ური დაუგდე ბავშვის ტირილის ხმა მესმის. ძმაო, ბავშვი მოგვიგდეს. რაღა ვიღონოთ ახლა? შარშან, ცოლთან ერთად მე დავმარხე ჩემი ერთადერთი ქალიშვილი ფატიმა. დღეს კი სტუმრად ჩემთან ნორჩი სიცოცხლე მოვიდა. ცოდვა მის წინ კარები დავხუროთ. თუ ეს გოგოა, მაშინ დათეყოლება ჯამბულას. თუ ბიჭია, იბრაგიმის ძმა იქნება. ძმაო, ღმერთი შენ ქალიშვილს მიგზავნა, ჯამბულაც კი დას. აგრე იყოს ყველაფერი ღვთისნება. ზალიხან ჩემ ქალიშვილს ძიძა მოუძებნი. შენ კი ჯამბულად, გიყვარდეს შენი და, ჩვენ მას ფატიმა დავარქვათ. ეგ შევიყვარო, არასოდეს. ფატიმა. ჯამბულად, ფატიმა. ასე რამ დაგაფიქრა ალიმბეკ? საოცარი. დროთერგივით სწრაფად გარბის. ჯერ კიდევ გუშინ ბავშვები იყვნენ და მათ ცელქობას ყურადღებას არ ვაქცევთ. ახლა კი ხედა? ამის შესახებ მე დიდი ხანია მინდოდა მეთქვა. ჯამბულატმა და ფატიმამ კარგად იციან, რომ ისინი დაძმანი არ არიან. რას ამბობ, რასე ყოვლად შეუძლებელია. ღმერთმა დაგვიფაროს ცოდვის საკ. აირა, დიდი ხანია მთხოვა ბადილაევმა, ფატიმა ურჩვენ. ფიქრობ, დრო მოვიდა შუამავალს კარი გაუღოთ დაო. მართალი ხარ, მართალი. დაფიძბელი. რაზასაცილოა. თქვენთვის დავიჭირეთ თავად. მოდი.
მოდი ჩემთან მოგებერე. შეხედე რა პატარა დრავია. დიახ. მე დადავია თავადის ხალხი. დაც დაუშავები ხარ ბრაგი. მე როგორ გადავარჩი? ის იყო ბუნაგიდან ბელი გამოვიყვანე. სამი ნაბიჯის გადადგმა ძლივს მოასწარი, რომ მუხნარიდან გააფრთხებული დაცი გამოვარდა. საზარლად აიხრიალა და თავგანწირული შვილების გადასარჩენად დამეწგერა. ორივე თათი მომიჭირა, მაგრად შემომხვია. იგრძენი ჩემი საქმე ცუდად იყო, ბლევდა ნადირი. მაგრამ დროზე მოასწარდა ხანჯალი გულში ჩავეცი. მოჰკალი? იქ დღეში გდია. ე, ყაზახო. დიდ ხანს უსწორებ მზეს თვალებს. უფრთხილდი არ დაბრმავდე. თუ დაბრმავება მისტერია, ჯობს ისევ მზისგან დავბრმავდე თავად. თოგი ჯობს გრძელი სიტყვა გიმოკლე. ხალხი წაიყვანა და ნადირი მოათვიეთ ხიდან. შეხედე ფატიმა, ჯუამავალის დაურბეგი მოფსანდა. რაო, დაურბეგი? დიახ, დალიხან. წავალ ძმას გავაფრთხილებ. დაურბეგი ჩვენთან ტყუილ უბრალოდ არ მოვიდოდა. შენი გათხოვების დროს დადგა ფატიმა. ალბათ დაურბეგი ბადილაევის შუამავალია. არა, მე არ გავთხოვდები. განა შენ არის ცინცი სადაც. ქალიშვილს გათხოვებას ვინ გითხავს? არა. თავს მოვიკლავ ბადილაევს კი არ გავყვები. ჯამბულად. ბადილაევს დაურბეგი გამოუგზავნია. იქ მამას ელაპარაკებს. რაო? უმალ ბადილაევს მზეს დაუბნელებ, ვიდრე მისი ცოლი გახდები. ჯამბულად. წავალ გავიგე ფრაზე ლაპარაკობენ. დადი დაქტორი. მას ბადილაევს როდის უჩვენებს საპატარო ძმას? დღესასწაულზე მოიდნენ და ნახვა. კარგად ძანდებოდეთ თავადა. ნახვამდის დაურბე. გამარჯობა ჯამბულად. მოიცა ზაურბეკ. საუკეთესო იორღას ხაბარდულნაბად და ოც-ოქროს გაძლევ. რისთვის ჯამბულად? ნუ არ მოხვალ შუამავლად. რატომ? ფატიმა მე მიყვარს და გამჩენს საფიცელმას არავის დაუთმო. საუკეთესო იორღას. აბარდულ ნაბადს ყაბალახი? ო. და 30 ოქროს მიდები. ფიცა 35 ოქროს მოგცემ. მოდი 40 ოქრო იყოს. მაშინ გიშვამავლებ. სიტყვა ვაშკაცის. ირობა შემისრული და კიდევ 10 ოქროს გიმადებ. სიტყვა ვაშკაცის.
მე თვითონ ვეტყვი მამას ამის შესახებ. არა, ნუ ეტყვი ჯამბულად. ჩვენ ის დაგვაშორებს. ჩვენ ვერავინ დაგვაშორებს. გაიქცეთ პატიმა. არა, რას ამბობ? მამა შეგვაჩვენებს. შეგვაჩვენებს. შენ მიყვარხარ. უშენო ციცოცხლე არ შემიძლია. ჩემი ფიქრები მუდამ შენთან არის. გაიქცეთ ყაბარდოში. ყაბარდოში? ხომ წამოხორციელებ პატიმა. გიყვარ ვარ. ვითხარი. მე შენ მიყვარხარ ჯამბულად. და შენთან ერთად ყველგან წამოვა, ყველგან. ხომ არ დაკარგე იბრაგი. ხედავ რომ ალმა სულმა დაიბუდა შენ სკულში. ობოლს დედობა შენ გამიწია. საიდუმლოს შენ ერთს გაგამდე. თითი მოვიჭერ, მეგონა ვარამ სკულში ჩავიკლავდი, მაგრამ ამაოდ. სიყვარულის ცეცხლი მწვავს, უიმისოთ ვერ გავძლებ. ამაზე აღარ ვიფიქრო. ის ხომ თავაზის ხალია და უფრო ადრე თერგი აღმა დაიწყებს დინებას, ვიდრე შენ მოგათხოვებდე. გახსოვდეს რომ შენ ყმა ხარ. მე ყმა არა ვარ. მე ვითვე მსახურები თავას. დიდი ხანია მოვცილდებოდი აქაურობას, მაგრამ ვით გავძლო უიმისოდ, უმზეოდ, უჰაეროდ. განა არიცი რომ შენ ის არასოდეს არ შეგიყვარებ. ეგ არის რომ ხელფეხს მიბორკავს. თორე მოვპარავდი ალმას ხანს ცხენს. ბნელი ღამე და შავი ნაბადი. მეტი რა უნდა, კარგ ვაშკაც. ყაბარდოში გავიტაცებდი ფატიმა და მე ეძებოს თავადმა ჩემი გზაკვალი. ეი, ყაზახო. ძანე ბატონო. ახლა დატოვე ჩემი სახლი და მომწყდი თავიდან. მაგრამ რაც მაგდებ ბატონო? შენ გეუბნები, მომწყდი თავიდან თორემ დიამბექს დაუძახებ. ეცავალ, მაგრამ ამდენი წელი სამსახურისათვის არაფერს მაძლევ? რაც ხელთა გაქვს ის წაიღე, დაერთხრი აქედან. ამისთვისაც გმადლობ. მეცმა განსაჯობს შენი სამართალი ბატონო. ეს მომიცია და იცოდე დღეიდან თვალით აღარ დამენა. ალმასხან. გაგიმარჯოს იბრაგიმ, გაგიმარჯოს. რანი უნდა ვაბანაო? რაც ხენი ყავს ალმასხან. ასეთ ბედაურს მთელ კავკასიაში ვერ იცოდი. განამარტო შენ მეუბნები ამას.
თავადთან ხომ იქნები ნადიმს. რატომაც არა. ზედმეტი ხანძის გადაკვირა როდი მათხარ. ირიჩი მიიღებ მონაწილეობა. არა, იბრაგიმ, რაში მძირდები? მათხოვე ცხენი ალმასხან. ირიჩი ვაშკაცებს შორის მეც მინდა ვიყო. რაო? შენ ხომ არ გაგიჟდი, ძმო? მე შეიძლება ცოლი დავთმო. შვილები ხენს კი ვერ დავთმო. ნუ მithრები ალმასხან. ამით მეტი არაფერი გამაქვს. ამ მანეთიანის 15 წელიწადი დამსახურებოდი თავად. ვირას მიღიშეთ, მაგრამ შენ წაი. ერთი წელი მოჩამაგირებას დაგიჭერი, მხოლოდ მათხოვე. გამჩეს პიცავა ჩუაზე არა. ბაშკაცურად ხდება. მე მიყვარს ფატიმა. სიცოცხლეს მიცემიერი. უმამკითხარ თეთრული დადნება. ვიდრე შენ ფატიმას მოგათხოვებდნენ. უას ნუ მეტი ალმასხან. მათხოვე წენი, წაიღე ერთმანეთიანი სამ წელს მოჩამაგირებას მისახო. შენიათ გული მინდა და სამსახური. გათხოვებ ხარ. მე ვიცი რა არის სიყვარული. მართალს ამბობ? ცხენსაც მოგცემ და ჩოხასაც გათხოვებ. როგორც ვაშკაც შეფერის. მე ამას არასოდეს დაგივიწყებ ალმასხან. კანამე თავად გუპატიევს შენს ზეთ ნაკლები
სიმდიდრე მაქვს დავადო, 1000-ობით სხვარი დამიდის დიგორის მთებზე. ხიზლარშიაც რამდენ სერეგებიან ჩემი მწყემსები. ჩემი ვაჟი ღირსეული საქმროა შენი ფატიმასთვის. ჩემი ძე ურშბი აბისალოვი, განამ მთელს ოსეთში საუკეთესო ვაჟკაცი არ არის? ერქში იმდენ ქვებს ვერ დაითვლი, რამდენიც მარტო ძროხ ადამიანის მთაში თავადო. მითხარი თავადო, რომელს აირჩევს სასიძო. ყველა თქვენთაგან დიდ პატივს ავწევ, მაგრამ ერთ თუ ავირჩევ, მეორეს უნდა ვატყენი. ჩემი ქალიშვილის საქმრო ის იქნება, ვინც ჯირითში გაიმარჯვებს. ავადის სიტყვა, ვინც გაიმარჯვებს, ციცერც ის იქნება. აი, ჩვენი ვაჟკაცები ნახოთ ვინ გაიმარჯვებს. ჯამბულატი ნამდვილი ვაჟკაცი. განაბადილეები ჯამბულატ სარაშჯობია. აბა იბრაგიმ შეხედეთ, რითია სხვებზე ნაკლები. გახსოვდეს ურშბი, აბისალოვის გვარმა ყველას უნდა აჯობოს. ეი, შერმენ! ვაჟკაცებს შორის პირველი უნდა იყოს. იცოდე ასლანბეკ, ვინც გაიმარჯვებს სიძაც ის არის. ეი, იბრაგიმ! რომ გაიგე თავადის პირობა. მიუშვი ცხენი. ის ჩემს ბედნიერებას მოგიდა. ეი, ახმედ. ახმედ. ათოქოს მიიღებს საჩუქრად. თუ იბრაგიმი პირველი არ მოგესმის. უნგაიზე. შეხედეთ, ჩემი შვილი წინ არის. გაიმარჯვებს სიძაც ის არის. მიდი ასლანბეკ, მიდი! შეხედეთ, წინ მიდის ვადივაევი, ქარივით მიქრის მისი ჩერქეზი. იბრაგიმი ეწევა. აუსონდა. მანდილი გამოსტაცა. ახლა კი ვეღარავინ დაეწევა. მე ხოჭი წინ იბრაგიმი. ჯამბულატ, ახამანდი, ჩემს მოგწას ბადილაევ. ფატიმას მიერ, იყავით ბედნიერი. ჯამბულატ! მანდილი ჯამბულატა! მიდი ჯამბულატ, მიდი! შეხედე, მანდილი ჯამბულატს უჭირო. დახლით მოხლავი ბრალი.
აიცარი ვინ არის ასეთი? ვინც გაიმარჯვა სიცეცისა. მომეც ცხენი, საქვეყნოს შემარცხვინე. მოჯამაგირე იყავდა ისევე დარჩები. ნუ ნირის ხდები ალმასხა. ბედნიერება ხელიდან გაუშვა. მანდილი რა უყავ? რა თმინდა მანდილი ალმასხა? ის არის სოდეს შენ. გაჩუმდი. ვაშკაცი მეგონი. ლაჩარი ყოფილხარ. ლაჩარი. ფუ. მოდი აქ. სადარი მამა საქმის. თავადთან არის დღესასწაულზე. ამს დაუძახე. ხალხო! ყველანი სოფლის მოედანზე! ისმინეთ ფერფის მანიფესტი! ხალხო! ყველანი სოფლის მოედანზე! ისმინეთ ფერფის მანიფესტი! გამარჯობა თავი. Высочайший манифест! Всем нашим любезным верноподданным известно то живое участие, которое мы всегда принимали в судьбах угнетенного христианского населения Турции. Желание улучшить и обеспечить положение его разделял с нами весь русский народ, ныне выражающий готовность свою на новые жертвы для облегчения участи христиан Балканского полуострова. Ныне, призывая благословение Божие на доблестные войска наши, мы повелели им вступить в пределы Турции. Там, в Санкт-Петербурге, апреля 12 дня, лето от Рождества Христова в 1877 на подлинном собственную императорскую величество рукою подписано Александр. ხალხო, ყურადღება! ენ მოისმინეთ მანიფესტი დიდი ხელმწიფისა. ის თავის შვილებს ბალკანეთის ომში ეძახის ჩვენი ძმების დასახმარებლად. 24 ვაჟკაცი უნდა წავიდეს ჩვენი სოფლიდან. მოდით, იყარეთ კენჭი. მერმა განსაჯოს, ვინ წავიდეს ომში. წავიდი. აბა ვაჟკაცებო, ვინ არის შემდეგი? თავადო, იმართე ხალხს. ერთმუნე, ნებით სასვლა უმჯობესია. თისნება. მე რომ ახალგაზრდა ვიყო, უხო ყმამოთ წავიდოდი ომში. ყოველმა ვაჟკაცმა სცადოს ბედი.
ჯამბულად მოდი სცადე შენი ბერი მერტო დამშვიდი ფატიმა ღმერთი დაიფარა შენ ჯამბულადს ჯამბულად 20 წელი ძმებივით ერთად ვიზრდებოდი. დედა ჩემის ძუძუ გიწოვნია. მე არავის დავენანე. ამოვიღეთ კეთილ შენს მაგით. ზამომეცი. ნამერი პირველი. მომილოცა ჩემწიფისა და მამულის სამსახური სახელი ვარი ჯამბულად ფატიმა ჩუმად მართლა მიდიხარ ომში ჯამბულად დილიდან ეგრას გავუდგები ვაი რა უბედური ვარ აი 5 წელს მელოდე ხოლოდ შენს ლოდინში დავლებს სიცოცხლე თუ არ დაუბრუნდი ბადელაებს არ მისთხოვდა შემოგიწე ფიცავ ჩვენ სიყვარული თუ ცამ შემრიცხა თუ ღმერთმა ჩემგან პირი იბრუნა და შენ აღარ დამფუნდი ჯამბულად ადათმა კი მაიძულა შევასრულო ქალიშვილის ვალი ფიცავ თოლად გავყვა ყველაზე ღადაკ რომ არ ვეღირსო სიყვარულს და ბედნიერებას აი თილის ხოლოდ ეს დამრჩა საბრალო დედისაგან დაიხე ღმერთი იყო შენი ფარული შეიძლება დავკარგო ფატიმა ეს ნიშანი ეს შენი სახსოვარი მუდამ ჩემთან ჯამბულად მოგწონს ყაბალახი ზარეტა კარგი ფატიმა ყველაფერი მოუმზად ყაბალახი ახალუხი ჩოხა და მიხარია სულ ვიტომ რატომ არ უნდა გიხაროთ დარდმა გული წაიღო ზარეტა მეორე წელი მიდის მისგან კი არაფერი ღამეებს ვაცენებ რაღაც შიშმა შემიკრა
კიდევ შეევედრე წმინდა გიორგი. ფატიმა, გაიხარე ჩემოშვილო, დამთავრდა ომი, დამთავრდა. ამბობენ ხალხი სოფლებში ბრუნდება. მართლა. ჩვენი ვაჟკაცები დაბრუნდნენ. ჩვენი ბიჭები. ჩვენი გასაჭირი მაშინ უნდა გენახათ, როდესაც დუნაი გადავსულეთ. დუნაი კი დიდი მდინარეა. ოდა იმას გეუბნებოდი. მივდიოდით შეტევაზე. იქ კი მთებია, მაღალი მთები როგორც ჩვენში. ვია კი წვიმასავით მოდიოდა. ისინი გამაგდნენ მწვერვალზე და წინ ერთი ნაბიჯიც არ გადაგვაყენებდნენ. თათრები ხომ იცით, ამსროლელებია. მალოთ, ვერე. ხოდა ოფიცერმა მიბრძანა ძაღლები ვითაო მეწყვიტა ისინი. ავიყვანენ ურსვი და კიდევ ერთი, მეგონა 4 იყვნენ. ყინავდა, ქარი ქროდა, უკუნეთი ღამე იყო ბნელი, ქარბუქი თოფ სახეში გვაყრიდა. ხანჯლები კბილებში და მივცოცა. დიდხანს მივცოცა. ტანზე ჩოხები შემოგვეფრიდა. მივახციე და თითქოს ჯიბზე ნისლიც გადაიყარა. ხედავ 4 კი არა 11 არიან. სიმწვის ოხტმა და გვასხა. ფიქრის დრო აღარ იყო. ვიშიშლეთ ხანჯლები დაბა მიდი. მამიდა ჯამბულატი ჩამოვიდა. ჯამბულატი დაბრუნდა. შენ დაბრუნდი ხაზბი. ჩემი შვილი სადღა? გეკითხები, სად არის მეთქი ჩემი ვაჟკაცი, ჩემი ჯამბულატი? ჯამბულატი და მე დასვერვაში გაგვაქსავნეს. ალხაში მოვხდით, ბნელი ღამე იყო. მე დაჭრილი ცხენმა გავიტაცა. ჯამბულატი დაიღუპა. დაიღუპა? მირულად დაიღუპა. ასე მითხრა რუსმა ოფიცერმა. დამდოე. დაიღუპა ჩემი ჯამბულატი. დაიღუპა ჩემი ვაჟკაცი. ფატიმა, შვილო, 2 წელი გავიდა. შუამავლები არ მასვენენ. რა პასუხი გავცე? მამა, მე არ გავთხოვდეთ. ჯამბულატს დაველოდე. განა შეიძლება კვლავ აყვავდეს მოჭრილი ტოტი. ველოდოთ ჯამბულატს. შევფიცე. 5 წელს ველოდე. ნუ მაიძულე, მამა. მე არ გაიძულებ შვილო გათხოვებას. ხოლოდ შენ მკევხარ მოხუც ნუგეშ. დამშვიდი, დამშვიდი. ორივე ერთად ველოდოთ ჩვენი ჯამბულატს, ჩვენს ვაჟკაცს.
გამარჯობათ. გაგიმარჯოთ. ჩამოვედი რომ გზა გავიყვანო ქალაქამდე. ჩვენ გელოდით, მოხარული ვარ. ჩემთან მობრძანდი. ვალოთ. რაკ ინჟინერი ჩამოვიდა. გზის მშენებლობაც მალე დაიწყება. ძალიან კარგია ღვთისმადლმა, კარგი საქმეა. იქნებ ორიოდე გროში ჩვენც ვიშოუნოთ. მართალია, მართალია. თავადის ქალ. იბრაგიმ. მუდამ წუხარებ ბრძანდე. მის შემდეგ სიცოცხლე არარათ მიხვდს. დიახ, თქვენ ძალიან გიყვარდათ ჯამბულა. შენ ისევ ღარიბად ცხოვრობ? რაც არ მუშაობ? ვისთვის ვიმუშაო თავადის ქალო? თუ გულს არაფერი ახარებს. იშრო და სიხარულიც მოვა. აბა უსიყვარულოდ სიხარული ვის გაუგია. სიყვარულიც მოვა. განაცოტაა ჩვენში ლამაზი. სიყვარული ხომ ძალად არ იქნება თავადის ქალო. ხო, სიყვარული ძალად არ იქნება. მე შენთვის კეთილი მსურს თავადო. ფატიმას გათხოვება საგვიანებ. განამე კი არ ვეუბნები, ბევრი ვეხვედე ჩემოსოს. ვერ დავითანხ. არადა ფატიმას გათხოვება მისი ნების წინააღმდეგ არ შემიძლია. მითხარი მამის ნებამ როდის დაკარგა ძალა მთიელის ოჯახში თავადო. ჯამბულადის შემდეგ იგი ჩემი ერთადერთი ნუგეში. გამიგესოს. ოდა შენც გაიგე თავადო. რომ ფატიმა უნდა გათხოვდეს. ღმერთმა უწის, რას ლაბარაკობს ხალხი. რასამ? სოსლა. ნუ გეწყინება თავადო. ხალხში ხმა დადის. თითქოს ფატიმას იმიტომ არ ათხოვებ, რომ უკვე შერცხვენილი ქალის ნამუსი გინდა დაფარო. გაჩუმდი. ღვთისგულისათვის გაჩუმდი. გაჩუმდი. საქმე ისაა, სოფელი გაჩუმდეს. განაოსეთში დაილია ვაშკაცები. ფატიმა უნდა გაართხოვო, გახსოვდეს. ამას მოითხოვს მისი ნამუსი. ამას მოითხოვს შენი ოჯახის პატიოსნება. ამას მოითხოვს წინაპართა წმინდა ათათი. ფატიმა, შვილო ჩემო, 5 წელი გავიდა. ის კი არ აღშანს. არ აღშანს ჩვენი ჯამბულა. ღმერთია მოწამე, შენ მზადა ხარ მთელი სიცოცხლე ელოდო მას. დიახ, მამა. მაგრამ შენ ხომ იცი, ფატიმა, რომ ჩვენში ქალი გაუთხოვარი ვერ დარჩება. ვიცი, მამა. შენი სახლიდან გაშვება სიკვდილი მირჩევნია, ფატიმა. მაგრამ ჩვენ უძლურნი ვართ ადათის წინაშე. ბოროტი ენა არ დაინდობს არც ჩემს ჭაღარას და არც ჩემს ნამუს შვილს. ვიცი, მამა. და რადგან ადათს უნდა დავემორჩილო, გავთხოვდი. ო, გაიხარე შვილ. ისეთ დიდებულ ქორწილს გადაგიხდი, რომ თელოსეჩ დიდხანს არ დაივიწყებ. აბა ფატიმა შვილო, ვის აირჩევ საქმრა? ბადილაევს? ცნობილი გვარია, ჩვენს მხარეში განთქმულია თავისი ჯოგები. არა, მამა. კუბატიევს,
ურსტონიდან 1000 ცხვრის ფარები დაუდის მთაში. არა, მამა. აბისალო. იგი ხომ მთელ კავკასიაში განთქმულია თავისი სიმდიდრით. არა, მამა. მაშ ვის გაყვები შვილი? მამა, მე იბრაგიმს გავყვებ. იბრაგიმს? ასეთი სახელი მე არ გამიგონია. ოსეთის თავად და არც ერთ გვარში. რო ვის გავყვებიო? ჩემს მოჯამაგირეს! ალბათ ის ყოფილა ჩემი ბედი. მოიცა შილო ფატიმა, მოიცა აბარასამბო გონსმო შილო ფატიმა, ფატიმა. სომ თავადი არ არის ის ღატაკია უთვისტომო გონსმოდი შილო. ჩემთვის სულ ერთია. ჩემი სიხარული დიდი ხანია დავმარხე ჯამბულასთან ერთად. მე ვემორჩილები ადას. სხვა რაღა გინდა. არა მეთქი შენ არ გაყვები ჩემს მოჯამაგირეს. ჩემგან ვერაფერს მიიღებ. მე არაფერი მინდა. შრომით მონაპოვარ ლუკმაპურითაც კმაყოფილი ვიქნები, მამა. შეგაჩვენებ. მე შენ დაგწყევი. მერტმა მე დიდი ხანია დამწყდა. გადავწყვიტე იბრაგიმის მეც არავის გავყვა. ღმერთ. გამშორდი. თვალი თართა მენახო. წადი. გამშორდი. მაპატი ნულიწყენ, მამა. ღმერთია მოწამე. მე ვასრულებ ფიცს, რომელიც ჯამბულაც მივეცი. შვიდობით, მამა. დავიდა ჩემი ფატიმა. ვაი პეტრშო ჩემო თავო. ვაი ფატიმა, შენ ჩემთან მოხვედი. შენ ჩემთან მოხვედი, ფატიმა. ხო. და მუდამ შენი ვიქნები. ფატიმა. Oh
ვინ ახარ მოხუცო? ჩემი თავი მე დიდი ხანია დამავიწყდა. შენ ეს მითხარი, ვინ ახარ? სადაული? კავკასიელი ვარ. კავკასიელი? ო, ოცი თავადიშვილი. სახელი რა ქვია? ჯამბულაც მეძახია. მე ამათ ქვეყანაში რა მოგიყვანა? ომში გამიწვიეს. დაჭრილი ტყვეთ ჩავარი. ვიღაც ბეგმა მონად მივიდა. 6 ჯერ გავიქეცი. 6 ჯერ დამიჭირეს. სემეს, მაწამეს, სიკვდილის პირას მიმიყვანეს. მაგრამ ფეხზე დავდექი თუ არა ისევ გავიქეცი. აი ნახავ აქედანაც გავიქცე. ასეთ ხვედრს ვერასოდეს შეურიგდები ვიდრე ფეხზე ვდგევარ. დამშვიდ ვეთ შეურიგდი ჯამბულად. გესმის? ყოველ წელს როცა რამაზანის დაწყებისას ზარბაზანს გაისვრიან. მე კედელზე ხაზს ვავლებ. შენც ასე მოიგეცი. გასამობ მოხუცო. მე უეჭველად გავიქცე. ვთხრით და ბოლო არ უჩასამ დასაქცევს. შვიდი წელი შესრულდა დღეს. ჯამბულად, კედელს იქით სხვა ხმაურობს. სხვა ხმაურობს? გათენებულა. ვაი სირცხვილო. შენ უკვე მზათა ხარ? ანგელოზები ვიდგეძინათ. დიდხანს გიცქეროდ. თეიცი რა ფატიმა. რაღაც ცნაურმა შიშმა შემიგ. შიშმა? ჩემი ბედნიერების შემეშინდა. ბედნიერება უნდა გიხაროდეს იბრაგიმ. განარ მიხარია. აბა რა ვიყავი ამ 5-10 წლის წინათ. ერთი ღარიბი მოჯამაგირი, რომელსაც ამ მანეთიანის მეტი არაფერი გამოჩნდა. დღეს თავადის ქალი შემიცოდა. ოჰო, ისევ არწივი, ბედნიერების ნიშანია. მე წავედი, პატიმა. დათი, მიახლავე მოვა. დიდი ხნით? ინჟინერი გვაჩქარებს გზის მშენებლობას. როდის დაპატიჟეთ ინჟინერს? ამ კვირას. თუ შენი სურვილიც იქნება. უფროსი შენ ახარ, ნებად შენი. დედიკო, მამა წავიდა? წავიდა. აბა ადექი თორემ გვიანა. ეს მამამ გაჩუქა? არა, ეს ძია ჯამბულად მამაჩუკა. მერე სად არის ძია ჯამბულადი? ჩვენთან რატომ არასოდეს არ მოდი? ის შორს არის, ძალიან შორს. ცხენი არ ყავს რომ მოვიდე. მერე დედიკო, ჩვენთან ძია ჯამბულადი არასოდეს არ მოვა? ხო, არასოდეს არ მოვა.
გამარჯობა. ზე მოგიტანე. მადლობა. ეს შენ ახალ ჯამბულად. სტუმრად მიდიხარ? გამარჯობა. გამარჯობა. მოდი. აბა ივან ჩაი დაგვისხი? ახლავე. აი შენ საჩუქარი. მადლობა. დაიჭი? შაქარი. ერთი მითხარი, ჯამბულად. ვინ გინდა გამოხვიდე, როცა გაიზრდები? ინჟინერი. ოჩახ, უეჭველად იქნები ინჟინერი. ხომ ისწავლე? დიახ, ვისწავლე. ხო, ისწავლე შვილო, ისწავლე. ხალხი ამბობს, სწავლა სინათლეა, უსწავლელობა კი სიბნელეო. კარგად დაიხსომე ეს ჯამბულად. გამარჯობა კეთილო ხალხო. გაგიმარჯოს ისკა. ცეცხლთან ჩამოდი. მადლობა. შორიდან მოდიხარ გეტყობა. დიდი გზა გამოგივლია. სადაური ხარ ღვთისკაცო? ოსიო. ჩვენიანი ყოფილი. აქაური. მერე და ახლა საით მიდიხარ, ან სად ყოფილხარ? ავადი ალიმბეგი გაგიგონიათ? იმასთან მივდივარ. გაგიგონია უამბო. 40 წელი თავადი ალიმბეგის ცხვარს დავდევდი. მისი შვილი ჯამბულადი აი ამ ხრებით რამდენჯერ მიდარებია. აცხონოს ღმერთო. დიდარი. თაში განთქმული კაცი იყო ალიმბეგი. დასამბობ მოხუცო. როგორ? ალიმბეგი ცოცხალი აღარ არის. ამბობენ თავადი იმ ღამით მოკვდა რა ღამითაც მისი ქალიშვილი ფატიმა სახლიდან გაიქცა. სახლიდან გაიქცა? შენ რაღაც გეშლება მოხუცო. მოხუცი მართალს ამბობს. თავად ერთი მოჯამაგირე ყავდა, იბრაგიმ. მერე? იმას გაყვაცოლად. გოგო. ფატიმა. თავადის ქალი.
ღატაკი მოჯამაგირის ცოლი? არა ძმობილო. იბრაგიმი ის აღარ არის რაც წინათი. იბრაგიმი შეძლებით დღეს ზოგიერთ თავადსაც არ ჩამოუვარდება. ამბობენ რომ ეს ყველაფერი ფატიმას მადრიაო. მისი სიყვარულის ძალით არისო. Haide და ერთი ასეთი ხალი მყავდეს. აი ვარსკვლავს ციდან ხელი ჩამოვიღებ. დალია ძმობილო. მას სიყვარული ცხოვრობენო? ხო, სიყვარული. Għali da malejni għaskazzu. იბრაგიმი ისევ მუშაობს? ხო. ინჟინერი ძალიან ემაძლიერებს. ო, შენი იბრაგიმი დიდი კაცი გახდა. ნეტა ეს ვინ არის? აბა რა ვიცი. ალბათ ვინმე მგზავრი იქნება. Ეხლა მე შენ დაგატრიალებ, როგორ დაგატრიალებ. დაუბრუნდა გეხება. ვიღაც მოვიდა, მოიცაშვილა. მე არ ვიცი ვინ ახარ. მაგრამ რადგან ჩვენი სახლის ჭიშკართან შეჩერდი, მიიღე სალამი იბრაგიმისაგან. და უარს მომეტყვი ორმარილს ეკეთილო კაცო. მშვიდობა ამსახლს. გმადლობთ. დაჯექი. ახლავე სუფრას გაგიშნე.
რა ქვია ბიჭო? ჯამბულადი. ჯამბულადი? ჩემი სახელი არ დავიწყებიათ ამ ოჯახში. ძაღლის ლეკმო. დედა! დედა! ჯამბულადი. აჰა, მივსვი გზა. დავოცე ეს სახლი და შესვი ოჯახის უფროსის იბრაგიმის სადღე გრძელს. შენი სახელი მითხარი რომ შენ დაგლოცო. ფატიმა დიდხანს იცოცხლე. ფატიმა. მერტო ჩემ. როგორ მეცნობა შენი ხმა? საიდან უნდა მიცნობდე? ერთი საწყალი კაცი ვარ. რაბიჩქარი კიდევ მიირთვი რამ? მადლობთ, მედი არ მინდა. თილისმა? ხო, თილისმა. საოცარია. ასეთი რამე ჩემს მეგობარს ხელზე ჰქონდა აღბეჭდილი. ხელზე აღბეჭდილი? ო. თურქეთის ომში ერთად ვიყავით. ომში ერთად ვიყავითო, მითხარი რა ერქვა? ჯამბულადს ვეძახდი. ჯამბულად? მიამბე რაიმე ჯამბულად. გრძელი ამბავი გამოვა. გევედრები. ღვთის გულისათვის გევედრები. მიამბე რაიმე ჯამბულად. აბა რამდენი რა გითხრა? რა მოგიყვე? ომში ვაშკაცი როგორ იბრძოდა? დაჭრილი, ნახევრად მკვდარი ტყვედ როგორ ჩავარდა. შემდეგ მონათ როგორ გახიდეს. გაიქცა, დაიჭირეს, ცემეს, აწამეს და ჯურმუხში ჩააგდეს. ღმერთო ჩემო, ნუ თუ იქ მოგდა. არა, ფატიმას სიყვარული ძალას აძლევდა. გულს უკაშებდა. იმეც არ კარგავდა. შემდეგ. მერე 7 წელი დასხლენებული თითებით ბიძახარა. ხარა სანამ ციხის კედლის ქვეშ გვირაბი არ გათხარა და არ გაიქცა. გაიქცა? დარაჯებმა გაქცეულს ყვიები დააყარეს. და მოჰკლეს. ფატიმას სიყვარული მარქაც უშველა. სიკვდილს გადაარჩინა. არა, შენ პულტამო. ჯამბულადი ომში დაიყვა გესმის? ომში. ფატიმა! ფატიმა! ჯამბულად ხარ? შენ ვინ ხარ? არის თუ ვინ ხარ? ფატიმა, გონს მოდი. დავიდა. ვინ იყო ეს საშინელი კაცი? ჯამბულადი. ჯამბულადი? როგორ? ნუ თუ ის დაბრუნდა. გამარჯობა. გამარჯობა. აგიმარჯოთ. კარგად მიიწევს წინ ჩვენი საქმე, იბრაგიმი. გამარჯობა.
79 ვერსი. შენებლობა უკვე დასასრულს უახლოვდება, იბრაგიმი. დიახ, ბატონო ინჟინერო. გზამისე გამოსცვალ აქაურობა, რომ თვალს არ უჯერ. კიდევ 11 ვერსი. და ქალაქისკენ გზაც გაიხსნება. დიახ. თქვენი საქმე როგორღაა? ხომ არაფერი გაკლიათ? გმადლობთ, ბატონო, ყველაფერი გვაქვს. მხოლოდ მოიჯარადრე ფულის დარიგება საგვიანებს. ნახევარ სიძლება და ისიც ხანდახან. თაღლითობს, ვატყუებს. ხალხი უსწავლელია, წერა-კითხვა არ იცის და ითმება. ამბობ თაღლითობს. თაღლითობს. მართალს ამბობს, ბატონო ინჟინერო. კარგი. დღეს თვითონ გავსინჯა. თქვენთან თაღლითობა არავის გაუო. იცოცხლე, ბატონო ინჟინერო. შენ ჩვენი დიდი მეგობარი ხარ. ჩვენი მფარველი, ჩვენი მოამაგე. მერთმა დიდხანს გაცოცხლოს, ჩემო ბატონო. მადლობთ. აბა დააჩქარეთ სამუშაო. ისე რომ ამ ერთ კვირაში ეს ერთი ვერსიც დავამთავროთ. დავამთავრეთ, ბატონო ინჟინერო. აბა, წავედით. მას შემდეგ არ გინახავს? არა, არ მინახავს. მე კი რამდენჯერ მევნახე. თეთრი ჯოხა აცჯა, სულ ოქროთი მოჭედილი იარაღი ასხია. ისევ ლამაზია შენი ჯამბულადი. განა ჩემია? ჩემი აღარ არის. დაივიწყე? შენ ხომ გიყვარდა იგი? შენი საქმე არ იყო? ხო, იყო. მე ის ახლაც მიყვარს. გიყვარს? მიყვარს როგორც ძმა. როგორც ძმა. სიტყვით ერთს ამბობ. გურიკის სხვას გეუბნება. გეყოფა. ნუ ხარ მტანჯა. ფატიმა. იბრაგიმს უთხრა. ჯამბულად ერიდოს. მაგას რატომ მეუბნები? ჯამბულად იბრაგიმს მოსაკლავად დაეძებსო. სოფელში ხმა დადის. არა. ეს შეუძლებელია. ჯამბულადი ხომ ჩემი ძმა? ჯამბულადი დაბრუნდა. იბრაგიმი სულ გამოიცვალა. თითქოს რაღაც აწუხებსო. ეშინია ჯამბულადმა ფატი არ მოსტაცოს. რას ამბობ? თიელს რომ ცოლი მოსტაცოს, მთელი სოფელი ხომ დრათ მოეკიდებ? თავადი შვილია ჯამბულადი. სოფელს არ მოერიდება. ჯამბულად, შენი დაბრუნებით ჩემმა ბრმა თვალებმაც კი დაინახეს, რომ ჩვენს ოჯახში ბედნიერებამ შემოდგა ფეხი. არა, მამიდა. მამი, ჩემის ოჯახში ბედნიერება მაშინ შემოდგამს ფეხს, როცა ფატიმა დაბრუნდება. არა, რას ამბობ?
ჯამბულად, რას ამბობ? განა ოსეთში ლამაზი ქალები დაილია? უარს ვინგეს? არა, მამიდა. ფატიმა, მხოლოდ ფატიმა. ხომ იცი? მთიელი კაცი ეგრე ადვილად ცოლს არ დასთმობს. სისხლი დაიღურება, შვილო, სისხლი. დაიღურება და დაიღვაროს. ბოროტება საუტანი ხარ ჯამბულად. ღმერთი გახსოვდეს. მე რატომ უნდა მახსოვდეს ღმერთი, როცა იმან დიდი ხანია დამივიწყო? ჯამბულად, შენ ასე გვიან? შენთან მოვედი, ფატიმა. დასთან მოხვედი, მოგწამდი. მოღალატე, ტალახში გათელე ჩვენი სიყვარული. არა, მე დიდხანს გელოდე ჯამბულად. მზად ვიყავ მთელი სიცოცხლე შენს ლოდინში დამელია. მაგრამ დავემორჩილე მთის სულ მობელ კანონს, წინაპართა და მამის. ჯამაგირეზე გაგეცვალე? რამდენი ცრემლი, რამდენი ტანჯვა ვნახე სანამ ამ ნაბიჯს გადავდგავ. მე შევასრულე შენთვის მოცემული ფიცი. მე ცოლად გავყევი სოფელში ყველაზე ხარი. და ამ სიღარიბეს შეაპირებ ცხოვრებას. ბედს არ ვენდური. სადაც შრომაა პატიოსანი, იქ არც ბოროტება. და შენ მა უნდა დაგვილოცო ოჯახი. არასოდეს. მე დავბრუნდი. შენ ჩემი უნდა იყო. გვიან ღა. დაიგვიანე ჯამბულად. დაივიწყე. ყველაფერი დაივიწყე. დავივიწყო? აღარ გიყვარ ვარ? მიყვარხარ როგორც ძმა. როგორც ძმა? რას ამბობ, რას? რა დავივიწყო? ჩუთები. როდესაც სიყვარულს მეხცენოდი, ის თვარიანი ღამეები ჩემთან შეხვედრას რომ ისწრაფოდი? ფატიმა, რა დავივიწყო, რა? ფატიმა, ჩემო ფატიმა. გოსმოდი, ჯამბულად. ჯამბულად. რა შეჭდი? ახლავე დადევებ ამ სახლს. ჯამბულად, გინდა დამღუპო? ცხლები მზად ამყავს. გათენებამდე ყავარდოში გადავარდ. და მე ეძებო ციბრაგიმა ჩვენი საკვალი. არა, მე შენი არ ვიქნები. იქნები, ჩემი იქნები. არ მოვეკარო გესმის, თამთავს მოვიკვა. აი თურმე რა. ბნელხამეს იმიტომ დაუმეგობდი, რომ ქურდულად ოჯახი გამიწარცვო. ქურდი თვითონ ახარ, საცოლე მომპარე ღატაკო. ღმერთია მოწამე ჯამბულად, ფატიმა თავის ფეხით მოვიდა, როდესაც სოფელს მკვდარი ეგონე. მე დავბრუნდი და ჩემსაც მოვითხოვ. არა ჯამბულად, არა, ნუ ითხოვ იმას, რაც შენ აღარ გეკუთვნის. მე ცოლი ვარ, დედა ვარ და დედის ღირსებას არასოდეს არაფერზე არ გავცვლი, გესმის? დაგვეხსენი ჯამბულად. ძმობას გთავაზობ ჯამბულად. რათ მინდა შენი ძმობა ღატაკო? ორისათვის ეს ქვეყანა მეტად ვიწროა. ან შენ ან მე. იბრაგიმ, ჯამბულად გებედრები გოსმოდი, იბრაგიმ. სადი ბავშვს მიხედე.
სოფლის ბოლოში გადავწყვიტოთ ჩვენი დავა ჯამბულად. სოფლის ბოლოში. ჯერ თოფებით, შემდეგ დამბაჩებით, ცოცხალნი დავრჩებით, შემდეგ ხმლებით ვიბრძოლოთ ჯამბულად. ხმლებით, პატიოსთან როგორც ვაშკაცებმა. დაობლებ ჩემ ჯამბულად. მოკვდი თავადო. არა ჯამბულად. მე არ მომიცია შენთვის სიცოცხლე. და არ წაგართმევ მას. 20 წელი ერთად ვიზრდებოდით. ღმერთია მოტანა შენთვის ბოროტება არ მინდა. გზიდან ჩამომეცალე. და ნუ ეძებ შმაკთან კავშირს. ფატიმას სვეტყვი რომ ჩვენ ძმება დავშორდით ერთმანეთს. შვიდობით. ახლა ჩემი ხარ ფატიმა. ახლა ჩემი ხარ, ჩემი. იბრაგიმი დაბრუნდა.
იბრაგიმი მკვდარია. ფატიმა, რა მოგდის? ეს მე ვარ, ჯამბულატი. ჯამბულატი. ჯამბულატი ვარ. ჯამბულატი ოხში დაიღუპა. ფატიმა. ჯამბულატი. ფატიმა. ვლელო. ვლელო. ფატიმა. ექვსი წელი იცხოვრე ჩვენ შორის კეთილოგაცო. შენ გაიყვანე გზა ქალაქისაკენ. ხიდები აგე ჩვენ შმაგ მდინარეებზე. ჩვენი მეგობარი იყავ. ხალხი და მოხუცი სოსლანი მადლობას გიხდიან. ისევ ბავშვს მისდევს გასალახავად. მეზობელთან იყარ, ის კი ბავშვს მიეპარა და აღჩობდა. კიდევ კარგი რომ ჯამბულატი ხელიდან გაუხდა. ღმერთო ჩემო, ასე როგორ გაიმედა ბეჭავმა, დავიდე ჯამბულატი. არ წამოვალ, არ მინდა, მეჟინია. ხალხმო, ირფასო სოსლან. მე მეგობრად მიგაჩნივართ ყველას. იბრაგიმი, მამა პატარა ჯამბულატისა, ჩემი ძმობილი იყო. ახლა ჯამბულატს არც მამა ჰყავს და არც დედა. გამატანეთ იგი. მე წავიყვან მას ავზდი ვასწავლით. გაივლის დრო და ჯამბულატი დაგიბრუნდებათ იშინრად, აგიშენებთ გზებს, ხიდებს.
გამოხვალ ჩემთან, ჯამბულად. წამოვა. ჯერა. ჯამბულატის ხვედრი უფრო ბედნიერი იქნება, ვიდრე ხვედრი მისი უბედური დედის. დაიყვანე, კეთილო კაცო. ღმერთი იყოს თქვენი შემძე. ზამშვიდობისა. დამიბრუნეთ ჩემი შვილი, დამიბრუნეთ ჩემი შვილი.